რასთავარია გულწრფელი პასუხები. გჯერა სიყვარულის რომელიც უსასრულოა? კი. შემდეგი, სამართლიანი კრიტიკისთვის, ან უბრალოდ კრიტიკისთვის შეგიგინებია თუ არა? არა. კაცს უცდია თუ არა შენი შემა? არა. არა. არც დაუკვირვებია. ფულის გამო ვინმეს მეგობარი თუ გამხდარ ხარ? არა. არა. ფავორიტი სალანძღავი სიტყვა? ო, რა საინტერესო. უცბად არ მახსენდება, მაგრამ გინება არ მიყვარს ზოგადად, მაგრამ უხშენი ალბათ. უხშენი. აი, ჰაერში ბევრი წერტილები. რა რჩევას მისცემდი დამწყებ მუსიკოსს? აი, რამდენიმე სიტყვა უცბად. დამწყებ მუსიკოსს ძალიან დიდი შრომა საჭირო იმისთვის, რომ ხარისხიან მუსიკას ემსახუროს და მიაღწიოს მუსიკოსმა და მაღალი ხარისხი დადოს, რა თქმა უნდა, პროფესიონალიზმისთვის უნდა იღვაწოს და არასდროს არ უნდა იყოს თავის თავში დაჯერებული და დარწმუნებული. ამბიცია რაღაცა დოზით საჭიროა, მაგრამ ყოველთვის უნდა იყოს თვითკრიტიკული, უნდა გაიზიაროს სხვისი რჩევა, დარიგება და მოკლედ გასაგებია. ამბიციისგან შორს უნდა იყოს. რა სიმღერას მოусმინე ბოლოს, რომ გაიხსენო? ბოლოს მოусმინე გზაში ვიყავი, აი ზუსტად იმ სიმღერას, რომელიც დაგიტოვეთ და და მოусმენდი. შემოდგომისთვის როგავა. და ხშირად არის ჩემი მეუღლის საყვალი სიმღერა და შესაბამისად ხშირად არის ჩართული და ბოლოსაც ეს სიმღერა. საუბრობ ესე იგი შენი ახალი სიმღერების ფონზე. რაიმე ფაქტი შენზე, რომლითაც აი ადამიანებს ახლა გააოცებ? ა რა საინტერესო, ანუ ძველი ახალი თუ? სულ ერთია. გავაოცებ? ვა, ძალიან ბევრი ეგეთ, მაგრამ უცბად არ მახსენდება. კარგი, ნივთი რომლის გარეშეც ვერ ძლებ? გიტარა. ყველგან თანდაგა? მინდა თუ არ მინდა, აი შენ თანამგზავრია ესე იგი. ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი შენს ცხოვრებაში? ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები, რა თქმა უნდა. გიყვარს? მიყვარს აუ ყოველთვის. ოცნებობ? ოცნებობ ოღონდ რეალურზე, არა რეალურზე არა. გიღალატია შენი მეუღლისთვის? არა. დააფასეს, როგორ ფიქრობ, შენმა შექმნილმა კვარტეტებმა, ასე ვთქვათ, შენი შრომა საბოლოო ჯამში? ეხლა რომ გადავავალოთ თვალი, იმიტომ რომ გქონდა ჩვენ საუბარი, რომ საკმაოდ ბევრმა კვარტეტმა გამოიარა შენთან ერთად. კი, მაგრამ ჯობია ალბათ იმათ ვკითხოთ, იმიტომ რომ მე იმათი აზრი უფრო საინტერესო ამ შემთხვევაში, ვიდრე ჩემ. მე ყველაფერი ჩავდე და თელი ჩემი თუ რამე გამაჩნდა, გადავულოცე მათ იმ ჯერზე, როცა მათ წარმატებები მათქო. და შესაბამისად თუ გავითვალისწინებთ მათ წარმატებულ კარიერას და გაგრძელებულ შემოქმედებას, მე ვთვლი რომ ალბათ კი. ხათრით დაგიწერია თუ არა სიმღერა? არა. რისი გეშინია? გველის და ვირთხის. ამ კაკახსენა გველი. აბა სხვა არაფერს მირჩევნია, ვეფხვი გადმომიხდეს. ჩავეხუტო ვიდრე გველი რაღაცა. გაღიზიანებს? ძირა მომთმენი ადამიანი ვარ მაქსიმალურად, მაგრამ აი უსამართლობას ვერ ვიტან რა და ცილის წამებას მეზიზღება. ქრცხვენია? სვენია თავხედი ადამიანების საერთოდ, იმას მაგივრად მე. და ბოლო კითხვა, პუნქტუალური ხარ? აი ამ კითხვაზე პასუხის გაცემის წყვეტ. სხვადასხვაგვარად აკო კორონას პერიოდმა, აი რო გამოვედით პირველად, აი მართლა ჩემი თავის არ მეჯერა, ის სასწაულად ვიყავი შეცვლილი, მithumetes საერთოდ ამერიკაში როცა მივიდივარ ხოლმე, იქ ისეთი სისტემა აბსოლუტურად გადავეწყობი ხოლმე იმ სისტემაზე და ხდები ძალიან პუნქტუალური და აი მართლა თავს არ ვიქებ, ნახევარი საათი ადრე მივიდიოდი ყველგან და დღეს არის პირველი დღე გამონაკლისი, რომელ დღესაც აი ერთი 3-4 პუნქტი გადავყარე. გასაგებია. მესიჯებით მოვაგვარე რაღაცები და ვერ მივედი და და ბოლო კითხვა, ანუ მოგეწონა თუ არა ჩვენი აი ესეთი ახალი რუბრიკა? მაგარია, ბრავო, თაკო.